ახლა მე ვარ ძალიან მაგარ ადგილას. პირველ რიგში კითხვა მექნება თქვენგან, აბა გამოიცანეთ სად ვარ. დაგათვალიერებილებთ ირგვლივ რა ხდება. ხო, ახლა მე ვარ ჯუთაში. ერთ-ერთ იმ მთის წვერზე გუში ამოვედის მეგობრები, ექვსი კაცი და ხუთს კარავში ეძინა, მე შიგნით მეძინა, ანუ დიდ პატივში ვიყავი რა და დილით დავხდნენ გათოშილები, გველი როა, ხო იცი, რო აღარ მოძრაობს გაყინული, დაახლოებით ეგეთი ვარიანტი გაიჩნდა რა. ხო და მე წამოვედი, დავტოვე ისინი, დავასვენე. აი ესეთ მაგარ ადგილას ამოვედი. აი ახლა აიქ არის მაგალითად მეხუთე სეზონის სასტუმრო, სადაც ჩვენი ბანაკია განთავსებული. აი აქ ხედავთ უკვე ჭაუხს და აი ჭაუხის მარცხნივ ეს არის უკვე როშკა აბუ დელაურის ტბის გადასასვლელი. ნუ ეს უშუალო ჭაუხებია. აი ეს ხეობა უკვე ჩადის სნოს ხეობაში. ეს ხეობა დაუყვება ესე. აი ხედავთ იქით. გადის. და ეს სნოს ხეობა, აგე სიონის სნო. რავი, კარგი, რაღაც სოფლები ჩანს რა, ნუ სახელები არ ვიცი ზუსტად. აგერ იქით არის. და სამწუხაროდ მყინვარწვერი მთლიანად ბურუში გაეხვა, სანამ აქამდე ამოაღწიე. სუნათელი იყო წვეწოშ ხედავდი, მაგრამ ბურუსია და თუ გაიყარა მალე ხო კაი მეღირსება მის ხილვის ამონება, თუ არა და დავეშვები დაბლა მეხუთე სეზონის ბანაკში და დავბრუნდებით სახლში. ხო, დღეს არის 2016 წლის 18 სექტემბერი. ძალიან ციოდა კაროსთვის უკვე რა. ხო, ესე მედის დღევანდელი დღეს.